ჩვენი განაცემის პირველი სტუმარი არის გია ჯაჯანიძე. გეოსება ეგეთი მუსიკა? ძალიან მგავდა სხვათა შორის. ვინ? ეს მუსიკა. შენ გავდა რატო? აი რაღაცა ისეთი იყო, მხიარული, რაღაცა ისეთი მაგარი, სექსუალური. კაი, მოდი რა, გეხოცები, გავიმეოროთ. არა, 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 გავიმეოროთ და თუ შენ გავდა და შენი ორგანული მუსიკა, რამე საცეკვაო რეპრიზა გაგვიკეთე. ძალიან. მაგრამ წამოვალი კიდე. კი ბატონო, თავიდან პრობლემა არ არის, კი ბატონო. ჩვენი განაცემის სტუმარია გია ჯაჯანიძე. Aida. Გასულიერო ცეკვა ვიცი? ხო არა, ცეკვა არის ფეხბურთი. აუ, მაგრამ არც ფეხბურთი არც ცეკვა იცი, კიდევ გადავიდეთ საქმეზე. ხარ ფსიქოლოგი, ფსიქოლოგია იცი? კი. ქალთა ფსიქოლოგია განსაკუთრებით. ძალიან. ჩვენ ახლა გვექნება უფასო კონსულტაცია ფსიქოლოგ გია ჯაჯანიძესთან თემაზე რას ურთ ქალებს. მგონია რომ შენ ხარ მელ გიბსონის ის გმირი მეხირო დაეცა, ხო იცი? და მე რო ესმის ქალების ეგეთ რამე ხო არ მომხდარა? როგორ არა? დაგეცა მეხი? სხვათაშორის ხო ოღონდ სერიოზულად გეუბნები. სერიოზულად ლაპარაკობ მაგაცებს ყველაფერს. ჭიათურაში. კი, დაგეცა მეხი. ლიტო არ გავიზარდე, იცი? ხო. 12 წლის ასაკში რაც იყავი, მე მეხი დაგეცა. მართლა 12 წლის ასაკში რაც ვიყავი, სიმაღლე და მართლა შიშზე დამემართა ეს შეიძლება. შეგეშინდა. მეხი რო დაგეცემა არ შეგეშინდა. შეგეშინ მარტო გასაგებია. რაღა შენა მოგირჭია ზევსმა. რა არის? წარმოიდგინე ამ ხელა ზევსი და ჯადის პატარა ჯაჯანიძე. არ მოეწონა. დაეცა მეხი. ხო და ქალებზე ვლაპარაკობდით, რას ურთ ქალებს? რამოდენიმე შეკითხვა მაქვს რა. არის მაგალითად ესეთი დილემა არის. პრობლემა არის, რომ კაცი დღეში ამბობს 6000 სიტყვას, ეს არის დათვლილი გია. და ქალი 15000. ხო და რატო ხდება ეს 6000-ზე 15000? იცი რა, მე ვფიქრობ 6000 სიტყვას ამბობს ქალიც. ოღონდ ყველა სიტყვაზე დააყოლებს ხოლმე მინდა და ეს მინდა არის 900 და მეტი და უკვე 15000. მე მგონდა დაახლოებით ეგეთი ვერსია, რომ აი ქალი მოგივა სახში ცოლი და გეტყვის რომ აი მეზობელ მანანას რა მაგარი მანქანა ყავს ხმარმა უყი და არა და რას გავს ეს მანანა და რაგარი მანქანა ყავს ასეთი ლამაზი ასეთი ეკონომიური და ასე ბევრ სიტყვას გეტყვის და შენ უპასუხო რომ დაიკიდე რა ეგ დაახლოებით ეგეთ შეფარდება რა დაიკიდე რა არის ძალიან კარგი შენ ყავდა სამი ცოლი აჰა ეხა არც ერთი არ ყავს არა ეხა მოიყვან კიდე ცოლს არასოდეს რატო? შანსი არ არის. რატო ვერ გავა? ეხლა რო ახალმა ქალმა იარო შემ და ზახში ხო გადავხდი ფანჯიდან გავიდე. ახალმა ძველი შეიძლება რომ მოიყვანო. არა, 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 არა. არ არის. ყველაფერი ახალი არის კარგად დავიწყებული ძველი. ხო. არა, არ მოიყვანო. არა, არა. რო შეგიყვარდეს? არ ვიცი, აი არ ვიცი, აი არ მი მე მინდა როცა მინდა მაშინ ავდგე, როცა მინდა დავწვე, როცა მინდა მივალ რაღაცა არავინ არ გაგიბურღავს ტვინს და რატო არ თევზი რომ მოიყვანო თევზი? აი თევზი რა, თევზი ხო ეგეთია ტვინს არ გიბურღავს. სხვათა შორის მქონდა აკვარიუმი, გინე ნერვებს აწყდარებს. თევზი. ვაფშე გამაშტე რა. რატო? მოგზავნილი თევზი იყო. სერიოზულად, რაღაცა უყურე და ძალიან დაიწყნარე, ხო? აი, საშე გამომშტენ. თან ერთნაირია, გიზიდას, ხო? და უყურე. აბა თითოეულ ფარფალ რაღაცა თვალებს რაღაც გაშტერებული. თან ჩაუღრმავთ. თევზს. და კიდე რამე ცხოველი ყოლია კიდე? ცხოველი? ხო. ოღონდ აი რატო აი შენთან რომ სულ მინდა რომ გითხა აი სერიოზულ მგონია რომ არ დამიჯერებ ხო მოყევი შენ აი ჩვენი საქმეა დავიჯერებ თუ შალვა მყოლია ძალიან ბევრი ცხოველი მათ შორის პეკინზე ვცხოვრობ მელაც მყავდა სახლში მელია სერიოზულად აი ხა აი მთელი ამბებია ხა ხვალ დახოთ რა იქნება პატარა მელია მყავ არა
კარგი ეს ყველაფერი პოლიტიკა არა მელია ხავდა უდა გზერი არა მართლა სერიოზულად გეუბნები აი ეს ქურქი იმისგან არის შენ როგაქ ხო არა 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 ო მართლა გეუბნები პატარა მელია რა მელია კაი ჯაჯო რეებს მეუბნები ორი მთელმა ქვეყანამ იცის ეს ამბავი შენამდე როგორ არ მომდა ორი თვე მყავდა გალიაში გეტყვი რა ქნა ბოლოს თავისი კუდი შეჭამა კუდი მოიჭამა. მოწმეთ კი არ მოიყვანა, არამედ შეჭამა. შეჭა, კუდი მოიჭამა, შალვა, მართლა გეუბნები. იმიტომ რომ ისეთი მტაცებლური თვალებით უყურებდი მის კუდს, რომ მიყვდა, რომ მხოლოდ ამ კუდის დაზიანებით თუ გადარჩებოდა. სერიოზულად არ ჯერა, ხო? კაი, კიდე რა, მელია კაი, კიდე? ზღარბი მყავდა. ზღარბი ყველას ყავს ეხა. ну ყველას რა არ არის პრობლემა ეზოში შეიძლება მაგრამ სახლში მე არა გაგიდა სხვათა შორის შარდისუნი აქვს საშინელი ზღარბს ხო და ამიტომ გავასახლე კი ბატონო კიდე რა ყავდა ეგზოტიკური კუები მყავდა კუები გასაგები მოვიყავ დიდი კუები სადიყიდი არ ვიყიდე მაჩუკეს რო იციან რომ მე ძალიან მიყვარს ცხოველები და ჩემდას დიდი ეზო აქვს და მე იქ მიყავს ხოლმე ესე იგი იცი კუს რამდენი დღე აქვს სექსი არა 8 დღე და ღამე არ ჩამოვიდნენ ერთმანეთზე. სერიოზულად და გავთა. მე მეგონა დააკოდნენ ერთ ერთ ადგილზე შუა ოთახში შემომჯდარი იყო კუ. აუ რატო არ წამოგიღე ფოტო უნდა მეჩვენებინა. არა აქ არ შეიძლება ეგეთ რაღაც ბავშვები უყურებენ განაცემს. აა უკაცრავად. მაგ ანუ 8 დღე ერთმანეთს ეჯდნენ ხო? 8 დღე ერთმანეთს ეჯდნენ. სხვადასხვა სქესის თუ იყვნენ ეგ არის. კარგი. ეგ არის საქართველოსი ძალიან მნიშვნელოვანი. არა, მოვისმინე. კი, თემა ძალიან მოდაშია, მაგრამ ხო, იმიტომ რომ იქ თუ ერთის კესის იყვნენ, დედამამალი იყო ნამდვილი. აი, როგორ დაადგინე კუ დედალი იყო თუ. იქნებ შემოგაპარე. არ არსებობს ეხლა. არა, გადაბმულები იყვნენ ერთმანეთსა და როგორ შეიძლება ეხლა. ცხოველებში არ მოსულა ეს რაღაც. ო. კიდე ჩიტები თუ ხოლია, ჩიტები. ძალიან ბევრი. მან ყვავი? არა, ყვავი არა, მტრედი მყავდა. რა, მართლა საპოსტო ხო? არა, საპოსტო არის, ხათი შორის ეს მტრედი მოვიჩვიე და მე რო უშვებდი ხოლმე, არ მიფრინავდა რა. უსთან ძმაკაცობდა? არა, ერთ პერიოდში არ მყოლია. თევსთან? აა, კარგი რა. ჩვენ ყავს ეხა ბენდის ხელმძღვანელი დათო ფორშილი არგინა რომ დაიყვანო რომ ეკაი პონტიკა უჩიტო თორე მუსიკანტად მუშაობს მელიას არ ჯობია კარგი რა შეიძლება პატრიოსად ადამიანს რა ის დათო ფორშილი არის ყველაზე ნიჭიერი მუსიკოსი და მე კატეგორიულად მოვითხოვ რომ ეხა ეს აღიარო შენ მე ისედაც უშენოდაც ვაღიარებ. არა, მართლა ძალიან მაგარი. სერიოზულად გეუბნები. ამის რომელი სიმღერა მოგწონს? აი, ეხლა დაიწყე. რას გაჩამჭრელ გამოწვა? მაინტერესებს რომელი სიმღერა. ყველა. ერთი დაასახელე. ო, კარგი რა. არა, დაბადე, გეტყვი, დაბადე. იცი რომ ვაფშე სმენა არა, მაგ. მართლა? და ეხლა ვაპირებ სიმღერას 200. კონკურსზე, ხო, 200. არა, მართლა გეუბნები. 200-ში. აი, შანსი არ არის. აი, თუ არ მამღერეს ხო, აი ხო არ მიდის ლაივი, ეგრევე შევარდები და დავიწყო. კულინარული კონკურსიც არის კიდე მიმეძე და იქ როგორ არის? არა, აი აი გარ ვიცი. ა, სასმისკეთება არის. არ მე არ მაიყვანა. აბა კუებს როგორ უკეთებდი სასმისკეთება? რა თუნდა და წვანილი მომქონდა და ეს. ჯამდე, ხო კუები და მელია? მელიას ასაჭმევდი. აი მე მელიას ვაჭმევდი, ქათმის ბარკლებს, ხორცს და ასე. აი დათო, თუდი არა. სუდი არ არის, ფარმის მარკლები და ხორცი. თან ღერის. ხანდახან. ფეხბურთი უყვარს, ხო? იმას ტელევიზორთან უნდა დადგო, დადგერო. ფეხბურთი არ გიყვარს, უკ დავისწრებ. არა, არ შემიძლია ფეხბურთი. რატო იცი? ისე განვიცდი, რომ გული მიხდება ცუდა და არ შემიძლია. რასგანი? აი, რო გააგდ ბურთები. თან ზოგიერთ არა, მოდიშე. ზოგადად რო გა. არა, ვის კარში კი არა, აი, პროსტა ბურთები რო გა. შალვა. მნიშვნელობა არ ვარ, ვაი მე გაიტანე. ეხლა მე ამას არ უნდა ვამბობდე. არ უნდა ვამბობდე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს ფეხბურთს. ვერაფრით ვერ ვიგებ. აი რა არის? აი ვერ არა, არა, ვერ ვიგებ. რა არის ეს რო უხარიათ? ხო, რო უხარია. რატო არ გაგხარებია არაფერი ცხოვრებაში ძალიან? აი ყველა ძალიან ცხოვრებაში რა გაგიხარდა? არ ვიცი, რა ვიცი. სულ მიხარე მე ვარ ბედნიერი. არა, ეს მაგ მართალია. შენი ფსიქოლოგიური პრაქტიკიდან მინდა მოგვიყვე რამდენიმე ამბავი. მე ვიცი, რომ მყავს პაციენტები, ხალხი. მყავდა, მყავდა, იმიტომ რომ აი მყავს არაფერი, მართლა აღარა მყავს და აღარ ვიღებ არავის, იმიტომ რომ ძალიან კი ბატონო, აი რა რამე შეიძლება რომ მოყვე
ფსიქოლოგიური ტაქტიკი და ერთი ზიტყვით ერთი ქალი მოვიდა, ნუ ძალიან ძალიან ძიმეთ იყო რა, მაგრამ შეატყე ხო? არა, მითხრა რომ ნუ ძალიან ცუდა თავარო უნდა მიშველოდა. ეხლა ლაპარაკში ესე არაფერი არ ეტყობა ისეთ, იმიტომ რომ ძირითადად ვაიმე ვკვდები, ცუდა სიცოცხლე არ უნდათ. Ну ერთი ზიტყვით მიყვება ესეთ რაღაცას, რომ ვარო ბაზარშიო. არ ბაზარშიო, რაღაცეები ვიყიდე და უკვე ვაპირებ, რომ გამოვიდე ბაზრიდან და უცბად რაღაცა მხერხემალზე ცხელი ესე დამიარა, აი რაღაცა მუცელთან და კაროჩე სექსი მომიდა, ნუ კვდებიო რა. ბაზარში კაცო? ბაზარ, შუა ბაზარში. და ცოტა ისეთი ქალი იყო რა. ძალიან საინტერესო ქალი იყო ესე გარეგნულ და თან რა საინტერესო კარგი ხო? კი, ძალიან ლამაზი ქალი იყო და დახსო დავეყრდენიო და აი მინდა რომ აზე მოვიდე და არაო უფრო გიждებიო რა. და გამყიდველს ველოდები რაღაც ალუბალიო და ნუ ფასი მითხრა არ მესმისო 2 კილო ამიწონეო და სანამ ის წონის აღარ ვიცი რა ვქნა და ავიღე ერთი ცალი ალუბალი, ჩავიდე პირში, გავჭყლიტე და განვიცადე ორგაზმიო. ამას ყვები აღთოვანებული. აი ესე და ვიღაცას უყვები, ხო? და ერთი ძალიან ისეთი ცნობილი გოგოა, ძალიან საინტერესო, შენც იცნობ. აუ, გეხვეწებიო, დაურეკე რა, რა ადგილას იყიდე ეგალუბალი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, გავაცილოთ გია.